მწვერვალი საქართველოს ანექსიისა და საბჭოთა ოკუპაციის დღეა. ამ დღესთან დაკავშირებით სახელმწიფო უწყებების შენობებზე საქართველოს დროშები დაუშვეს. დროშები დაეშვა ასევე საქართველოს რეგიონებში არსებულ სამხედრო ნაწილებსა და ბრიგადებშიც. ყოველი წლის 25 თებერვალს ოკუპაციის მსხვერპლთა პატივსაცემად წუთიერი დუმილი ცხადდება. პრეზიდენტი, პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე და სხვა პოლიტიკოსები ტაბახმელაში დღეს 1921 წლის 25 თებერვალს საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში გმირულად დაღუპულ იუნკერთა მემორიალს გვირგვინით შეანკობენ. გორში ეროვნული თავდაცვის აკადემიაში 1919-21 წლებში დაღუპული გმირების ხსოვნის მემორიალი გაიხსნა. ღონისძიება საქართველოს სახელმწიფო ჰიმნით გაიხსნა, რის შემდეგაც დამსწრე საზოგადოებას სიტყვით პრეზიდენტმა, თავდაცვის მინისტრმა და თავდაცვის აკადემიის რექტორმა მიმართეს. ღონისძიება 1919-21 წლებში საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში დაღუპული გმირების ხსოვნას მიეძღვნა, რომლებიც თავდადების, ღირსების და პროფესიული მოვალეობისადმი ერთგულების სიმბოლოს წარმოადგენენ. ბრძოლაში სხვადასხვა დროს ქართველ იუნკერთა სამხედრო სკოლის იუნკრები მონაწილეობდნენ. დაღუპულ გმირებს შორის დანარჩენ გმირებთან ერთად 22 წლის იუნკერი შალვა ერისთავი და ბრძოლაში მოხალისედ წასული პოეტ კონსტანტინე მაყაშვილის 20 წლის ქალიშვილი მარო მაყაშვილი იყო. ალბათ ის დარწმუნება, რომელიც ჩვენ წინაპრებს ჰქონდათ, გამომდინარეობდა მრავალი საუკუნის ბრძოლიდან, რომელიც გადაგვიტანია. დაუპირისპირებულად საშინელ იმპერიებს ხშირად შეიძლება ბრძოლები წაგვიგია, მაგრამ ყოველთვის ვიცოდით, რომ საქართველო ხელახლა აღდგებოდა ისევ წელში გამართული. იმ დღეებში, როდესაც მიმდინარეობდა ბრძოლა და როდესაც იღებდნენ კონსტიტუციას, თითქოს არაფერს არ ჰქონდა აზრი, მაგრამ დღევანდელი ჩვენი აქ დგომაც ნათლად აჩვენებს იმას, რომ აზრი ჰქონდა. ამ გმირებმა ვიჩვენეს მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა დაიცვა სამშობლო, და მაგალითს გვიჩვენებთ თქვენს, ბატონო ოფიცრებო, თქვენი ბრძოლით, თქვენი შემართებით და თქვენი პროფესიონალიზმით. და მე როდესაც პასუხისგებლობაზე საუბრობდი, ისტორიის ამ მონაკვეთზეც ჩვენ განსაკუთრებული გამოწვევების წინაშე ვდგევართ. ბატონმა პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ჩვენი მთავარი მისია არის სწორედ ჩვენი თავისუფლებისთვის ბრძოლა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა.